Cenocorat Business Courier, 13 octombrie, mi-a cacat Gogicea și Uliuar, dacă sunt lipuri și tavar economicul Molinus, Mișa Sesia și Tanestat Gagasot, Moge Salmedi. Moge Salmedi. Economicul Varnas, Taurobat, Sina Morbedi, Smir Chat, are bute în dereb Sabra, Lebda Rogurt, Arde, bate în dereb Itrez, Cirat Puli, Harge, Basak, mi-a arcat deba, da, pasuc sat, are vina gheț. Pasuc sat, are vina gheț, nimic om rom, pust, în dereb și ahub, lepsat, le vin dat, ina starițian, nu mi-i tu se ben. Ați hadep să-i stafonis, că am gheobis administrației, s-a tocmai copilul ucros. Tenderebshi puli uco din robitats iplangeba 230000 lari kaspshi tsqlis sistemas mokhmarda da mas shemdeg sopos tsqali saertot agar aqs gamgebam sistema ar sheamotsma ise chaibara Mașin premier Ivanișul economicul Varnas țină perioada ce atare butendere pe sabrele, dar o mută revizire va gau cum e va antauidan ce atare va mauți în tarobas. Am dat vigul ismut rom, mașin de tarobat enderebs, uke te atare, sta pulsat, or sac mi sac maș, tumța practica sa sa ciunips. Isrom, ce pe hebai cu ragați etap zeta martla țihon, ez gamuțul ego imitrom, salem beuri, denderi cu ara sora ce atare buli, salem beuri proiecte cu dau huțavi, salem beuri gata spatele bada proiecte cu și sa cerebeli. Logoratareps tenderebs tavroba dges mehelt maqs 15 milionianit tenderis shesakheb tserili romelis munitsipaluri gamitarbis fondma anakliashi napiris gasamagreblat chaatara am tserilit fondi adasturebs da amis shesakheb tsers rom 2014 qlis 2 octombrie, monatsemebit obiektze dagegmili samushobis 53% ia shesrulebuli Samușoabis, ganhurțile, bisdasurile, bisvada, i-o orieta, stotmetic list, ozda, tertmet, iulisi. Anu, compania am 15 milioane miro, samușoabic, im holot, sana hevrocia sula. Albat Moelit, rom, compania, da, jarim debuda. Mișa. Ara, asta e armohta, municipalul meu pond, ba, se vegoat nu barom. Samșeneblo, samușoabis, ganhurțile, bisvadis, strulile, ba, contractis, muhli, rva, otris, catolic, inebit, arit leva, muhli, rva, și udi samuhmede, bis sapuzos, kerzot, sa jarim sancție, bis gamuhmede, bis sapuzos. Anu, ceaitul rom, compania, obiectul imizezit, dar e contractii, aseti mizeziki, armohta, sakmieni, ezus, teritorii, strulile, ba, da, arahla sa, climaturi, pirobe, biromeli, stume, gaza, pus. Da, zapulși copila. Și să vă amintesc, am șeful Bidec, am ramte ca da, da, imediat, am trei sezoni mai înci, cineva, am șeful plus, am șeful plus, hlasa pre. Holo, imponze rom, am șeful Bidec, am ramte ca da, idom, municipalul urma fond, ma meore etapi, am șeful Zetenderi, augustoși, mai înci, gamuat scada, da, gamuit sanit, mi-a mai marjuam, imave Azerbaidjanul, ma compania, problemat, spiritual etapi, 15 milioane în contracte, ce agdo, da, am girat, chidev, tormeti milioane miro. Acum dau zen rom, am companii sacmeanu, bișe sa cap informația internet și arid zebneba. Cerul și kit hulopt. Compania ŠPS Modern Business Group ma dac ma copila sa tenderul motronebi, azi izgamitar bizbank is tank mobi sa puzoze, ori tas tot hmetic list 8 septembrie, zgaprom da helșe culeba, romli sa contractul hire buleba, tormeti milion, ora sormuz da tormeti atas, hras 8 lari, da ormuz da roa tetri. Es ormuzdaro atetri rogur da itvali zalin sa intereso, tumca upro sa intereso rom am tenderši ori umskhulesi azerbaidjanuli kompania Azertuneli da adojic monatsileobda da rogurc mat gvitkhre sa tendero konvertebis gaxnas isini ar dastrebian, rasats municipalur fondshi uarqopen. Problemas parlamentul schedaven, da, schedaven samartle brivi regulire bis auzileblobas, atratan xirat, satendero pirobe bis damgovi compania, ciarime bis nasulat, ahal sarpian tender sigeps, concurentul garemo, ki bune brivi amit zaraldeba. Pulcota compania romelic ertat gilas, vade bizgada, vade basit, hops, meore tenderși, arunda rebulobdis, monacilobas, paralelul, timitorum, vera suleps, ertzda, meore tenderși, gamar jubli, mitumedes, versia suleps. Am tot mamă, ci de bașe savla. Ne vizionăm și într-o și istoria, și asta l-am dețmraval, ești armoșops. Probleme bici, raionul donezeț, mravla daris, magalitat, zesta ponși. Ez destapunși aghmeșenebris kuchazem debare kedlis erti fragmentia. Aset surats titkmis 1 kilometrian kedelze beurga nakhavt. Mosapirketebeli samushaobi obiektze 2013 tsals chatarda da 250000 lari dajda. Kedeli gasuli saukunis 80-ian tslebshi zviradghirebuli granitit mopirketda. Temur Kakochashvili, romelits mashin khalakis ert-ert satsarmos khelmzghanelobda ixsenebs, rom masala rusetidan chamoitanes da misi satsarmos mier gadaritskhulma tanxam randomime aseuli 1000 maneti sheadgina. Akhla graniti khelonuri filebitaa chanatsvlebuli. Granitii ugdavia, faktopriva. Chamovardeba tu gaagravisebda. Ez rota ganmalobashi mains ganitsis tavis chetas da sheitsvil sakhelobaze. Ai ez ekhlats bevri aris chamovrilis tu daugirdebi tkena. Ra dajda, ra dogor dajda ar vichi arafets. Satsavide khomarits. Is granit, ii? Hergetul, iau, raionis, când m-am luat, se tot din ea, m-am stat, a uitat, a uitat. Orice, în coași,
Gada sacreli graniti rhuari goda urmebis amosabzebi es xadia. Amove kuchaze trotuarisa da bordiulebis sareabilitatsiot 200000 lari dakharjuri. Samushaoze Staponis munitsipalitetma shesrulebulat chatvalda 2013 tsels ofitsialurat chaibara. Zedapiruli datvalierebit ak akhla chatarebuli sareabilitatsio samushaos kvali archans. 85000 lari daudda byudzhets Rustavolis kuchaze Aslanikashvili sanapiroze arsebuli kedlis reabilitatsia. Es obyektits munitsipalitetma dasrulebulat miichnia. Eski Zestaponis sazogadoebrivi tualetia. Sareabilitatsio samushaoebi akats gasul tsels chatarda. Obyektis sruqopilat gadageba fizikurat ver shevtselit. Am minorze că stadionii unde ai jos, pentru că niște ce muraguli de moți se rigebuli. Așteptă, ogun cârlde. Sopel cealaltă chesti stadionii samușau obisătuș, bugetii din studiatas ore samudite exilarii de harjuli. Mîm credă bine la caos. Să tu ai galat cu deșteptul, cu trei mese vole, mătrez mila bara gătite, vei măsii mâncă pasul căciro. Va pierde, am cuiră și magită, ogun cei mese tu moți cheps. Juani, așa tarcie ulim, tabroba da. Zâmbitor, ro, îmi asumă da, așlovit, năxivar tu n-ai cei mese. Da, a câte an, garcu ulim masale bie, ari, dați cu vile, dau cu Maga strubeze da, ogon ce mai strumogui dar nu mi-o. Cui ne masele, cui an ce mai strubeze bine, cui sac strubeze, cui puli argoa gasti. Utsnobia mii rebentuara adgilobrive bit cement radgan Zestaponis municipalitetis angarishis mihedut, stadioniu cu dastrulebuli obiecte bis nuschasia șesuli. Kledetit abakidis gzis 8 km ani monakotis mshenebulobisatvis, ametabze 93000 lari dakharjuli. 5-ode tvistin gaketebul betonis gzaze bzarebi ukve araertgan sheinishneba. Ak samushao protsesi jer ar dasrulebula, amitom saintereso-a. Shemchneven tu ara tvitmartolobashi gzaze arsebul defekteps, tumasats zedmeti kitkhobis gareshe miigeben eksploatatsiashi. Zestaponul tenderebi ასევე მრავალ ეჭვს ბადებს, თუმცა ამჯერად მათ სრულად ადასტურებს Zestaponis რაიონული ადმინისტრაციის აწ უკვე ყოფილი უფროსი ეკა ჯუგლაძე, მოგესალმებით, რომელიც ალბათ ტევეც ხრის ეთერიდან გახსოვთ. Როგორც ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ცხადია, რომ თქვენ ხელში გადიოდა, თუ არ გადიოდა, ყოველ შემთხვევაში კონტროლის არეალში იყო მთელი ეს ფინანსური ოპერაციები. Ორი კითხვა მაქვს, ერთი რომ როგორ ხდებოდა აი ამ კონტრაქტორების შერჩევა Da, მეორე თქვათ რა არის მექანიზმი იმისა, რომ შემდეგ აი ეს შეუსრულებელი სამუშაოების და გაფლანგული ფულის თაობაზე ინფორმაციამ მიიღწიოს თქვათ სათანადო ორგანოებში და რეაგირება მოხდეს და რატო არ ხდება ეს? Მოგესალმებით, ბატონო მაგარტი, მე ვასალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. Ჩვენ შემთხვევაში რაც მაყურებელმა ეთერში ნახა, ეს იყო RGF-ის პროგრამა, ანუ ეს არის რაიონული განვითარების ფონდი, ეს ადგილობრივი ფული არ არის გადმორიცხულია თბილისიდან, არის მსხვილი პროექტებზე საუბარი, შესაბამისად ყველა ეს პროექტი ექვემდებარება ტენდერს. Ჩვენ ვისაუბრეთ პირველი ნაწილი, რაზედაც აქ ჩვენ ნახეთ, ეს იყო ყველაზე მსხვილი პროექტები, ანუ პირველი ეტაპი გადმორიცხული. 2013 წელს მუნიციპალიტეტმა RGF-ის პროგრამით მიიღო 5 მილიონამდე თანხა 4.900.000. ეს იყო პირველი ნაწილი. Საკმაოდ მსხვილ თანხაზეა, საკმაოდ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იქნას 7000 და 30000 და 40000. Არა, ვერვიჩით აი 250000, 200000, საკმაოდ მსხვილი. Ეს არის ცენტრალური ძირითადი პროექტები, რომელიც ჩვენ თვალთ წინ მუნიციპალიტეტის გარშემო ცენტრში კეთდებოდა. Ეს თვალსმოფარებული პროექტიც არ არის, რომ ესე მიიმალოს. Ამ შემთხვევაში და აი ეს ტიპიური სურათია, რა თქმა უნდა, არ სრულდება. Ეს არის ტიპიური სურათი, ეს არის პირველი გადმორიცხული თანხა. ცალკე საკითხია ისო დარჩენილი 2 მილიონი საერთოდ ვერ ავითვისეთ და ასე რომ თქვა დავკარგეთ, მაგრამ ის რაც ავითვისეთ, ავითვისეთ ამ ფორმით. Ორივე მსხვილი პროექტის შემთხვევაში ტენდერში გამარჯვებული კომპანია იყო ბათუმური კომპანია. Ვინც ამ საქმეში ცოტა მაინც არ მიხვდება, რომ ბათუმური კომპანია ტენდერში არ მიიღებს მონაწილეობას ესტაფონში, რომ ფილები დააკოს და საყრდენი კეტელი გააკეთოს, ანუ ის რომ ეს არის ბათუმის ტერიტორია ულა ჩორს არის მუშების დასაქმ ადგილობრივი საქმდება ანუ სხვა ტიპის საქმე. Ამიტომ ისინი ახლომახლო რაიონი შეიძლება დაინტერესდეს ამით. Ამ შემთხვევაში ჩვენ ბუნებრივია გამარჯვებულთან ხელშეკრულების საფუძველზე მჭიდრო ურთიერთობა აქვს მუნიციპალიტეტ ადმინისტრაციის სამსახურს. ბუნებრივია ეს ბათუმური კომპანიის წარმომადგენელი ჩვენ ადგილზე არ გვინახავს. სამაგიეროდ ვნახეთ შემსრულებლები, ადამიანები, რომლებიც იყვნენ მუნიციპალიტეტის იმჟამინდელ გამგებელთან დაახლოებული პირები. ესენი იყვნენ ნათესავები თუ მევალეები სხვადასხვა ფორმით, მაგრამ ჩვენ მას ვცნობთ ყოველდღიურ რეჟიმში. ისინი ვინც იღებდნენ, აძლევდნენ დავალებებს მუშებს, ვინც ასრულებდნენ ამ ტიპის სამუშაოებს. Ერთ შემთხვევაში იყო მუნიციპალიტეტის გამგებლის დისკმარი, მეორე შემთხვევაში მევალე, რომელმაც ამ ტიპის მოახერხა ხავალის გასტუმრება და აქ მარტო ამაზე არ არის საუბარი, რომ ეს იყო მისი ახლობელი. საუბარია იმაზე, რომ სამუშაოები რაც თქვენ ვიზუალურად ხედავთ თუ როგორ შესრულდა, მის მიღმა არის თუ შიგნით რა ტევს. Გაწერილია
თუ რა ტიპის ალმატურა უნდა იყოს ჩადებული, რა სიმსხოს, რა თანხის. ჩვენ შემთხვევაში აი საყრდენი კედლის რეაბილიტაციაზე როცა საუბარი ეს არის 85000 რაც დაჭდა. ამ შემთხვევაში პირველ ეტაპზე გაიფიცენ მუშები კედლის ჩამონგრევის გამო, როდესაც მოგვიანებით დავადგინეთ ალმატურა საერთოდ არ იყენებდნენ შიგნით, ამიტომ ჩამოინგრა კედელი. ამის შემდეგ როგორც მუშები მეუბნებოდნენ, მოიტანეს მეორადი ალმატურა ჯართიდან, რომლის დასწორებას აიძულებდნენ და ასე გაკეთებას აიძულებდნენ. ანუ აქ შიდა დარღვევებზეა საუბარი, თუმცა შედეგი ეს გარდავალი იყო, რასაც და ეს დროის საკითხია ყველაფერი, ეს ასეც არ დარჩება ბუნებრივია, ხო, ალმატურის გარეშე ეს ისე ვერ გაჩერდება. ყველა შემთხვევაში ესენ პასუხობდა ინფრასტრუქტურის მაშინდელი უფროსი მალხაზ ლოლაძე, რომ ექსპერტიზამ დადო დასკვნა, ესე იგი ყველაფერი რიგზე ყოფილა. რეალურად იყო ეს ექსპერტიზა? რაც შეეხება სამფარაულის ექსპერტიზას, რიგ შემთხვევაში მისინი ობიექტებს არ ამოწმებდნენ, მუნიციპალიტეტის თანამშრომლები ჩაირბენ და მოაწერნებდა ხელს და ჩამოვიდოდა. ანუ არ მოწმდებოდა, თითქმის 99% ობიექტების არ. ანუ საუბარი იმაზე კი არისო, რა ჩვენ შევარჩიე ტენდერი და ეხლა იძულებული ვართ რომ ჩავიწეროთ, რომ სამუშაო შესრულებული იყოს, რომ დავსვათ ასე ვთქვათ შესრულების ნიშანი, არამედ წინასწარ იყო, ვთქვათ ფაქტობრივად ეს განწირული ეს პროექტი. რა თქმა უნდა, წინასწარ იყო ყველა კონკრეტული ტენდერის მიღმა დგას კონკრეტული ადამიანი, ამიტომ ეს ყველაფერი წინასწარ არის განსაზღვრული და სხვა ყველაფერი არის დროის საკითხი. თუ კი ვთქვათ კორუფციასთან გვაქვს საქმე და ალბათ ყველა არ იქნება გარეული ამაში, აი რატომ არ ხდება რომ აი თქვენსავით ხმას ამოიღებენ ან მიუთითებენ ან არ ვიცი საჩივარს დაწერენ ვთქვათ იგივე თანამშრომლები, აი თქვენ ახსენეთ რომ უშიშროება არის დიდი დოზით მონაწილეობს და აი თქვათ რაღაც კონტროლი. ეს შეუძლებელია აკაკი და ვერავის გვირებას ვერ მოთხო, იმიტომ რომ ჩემი გბირობის შედეგია ის რომ ოჯახის ყველა წევრი უშევარი ვარ და ყველგარი სახსრების გარეშე ვარ ამ ეტაპისთვის დარჩენილი. მე ვიყავი ადმინისტრაციის საფხურის უფროსი და უშუალოდ მევალებოდა თვითეულ ამ დოკუმენტზე ხელის მოწერა. არავინ დაინტერესებულა იმით, რომ არც ერთ პროექტზე ჩემი ხელმოწერა არ არის გაკეთებული. ან თუ არ ვასრულებ ჩემ მოვალეობას, უნდა იკითხოს ზემდგომა, რატომ არ ვასრულებ და თუ არა, ხომ უნდა დაებადოთ კითხვა, თუ რატომ არ ვაწერ ხელს. თავიდან შეეცადეთ ამ ფორმით. ან ჩემი პროტესტი ეს იყო, რომ მე არ ვაწერდი ამს ხელს. ხშირად ჰქონდა ამაზე გამგებელთან კამათი. უსაბუთებდი ამ დაამკავონის თანახმად, მე ამ დოკუმენტს ვერ ჩავიბარებ, ვერ მოვაწერ ხელს. ასევე იყო იურისტიც, რომელიც ბუნებრივია ადმინისტრაციის სამსახურის იურისტი, ჩემ დაქვემდებარებაში მყოფი, ვერ მოაწერდა არაკანონიერ დოკუმენტს. თუმცა ვინც აწერს ყავს, ყავთ ესეთი იურისტი მეორე, რომელმაც დოკუმენტის წაკითხვის გარეშე აწერს ხალს, მან არაფერი იცის იურიდიული საკითხების და როდესაც გამგებელს ვეუბნებოდი მე და ჩემი იურისტი, ან ერთ-ერთი იურისტი არ მოვაწერთ არ დოკუმენტს ხალს, გამგებელი ღიმილით მეტყოდა, შენ იცი ვინ მოაწერს ეგ ამაკ დოკუმენტს ხალს. ანუ ამისთვის არსებობს მუნიციპალიტეტში მეორე იურისტი, რომელსაც უბრალოდ ტიტული აქვს იურისტის და მსგავს დოკუმენტებს ხალს აწერს. თუმცა სამსახურიდან დათხოვნის გარდა თქვენ საუბრობდით იმაზეც, რომ მე თვილ არ ვახსენია ეს აი უშიშროების სამსახურის მონაწილეობა თუ რაღაც გარკვეულ წილად იქ ყოფნა მუდმივად აი შენობის კედლებში რაღაც ფორმით, რაც ალბათ ასევე განაპირობებს დამატებით სტრეს თუ შიშს თანამშრომლებს, ესეა თუ არა? არა, ეს სტრესი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მე ამ ფორმით მუშაობას ვიყავი ეთყობა შეუჩერებელი, თორე მუნიციპალიტეტის თანამშრომლებისთვის ეს ჩაულებრივი მათი თანამშრომლები არიან, მათ წვდომა აქვს ყველა დოკუმენტზე, ისინი მეგობრობენ ადმინისტრაციის სამსახურის უფროსთან, დღეს თითნაწილს მის კაბინეტში ატარებენ, ისინი არ იკლავენ თავს კანონების ჩახედვით, მათ რასაც მიუთითებენ ზემო და რა ამბავსაც ჩამოიტანს უშიშროების თანამშრომლები, ისე იქნება და არ ებადებათ კეთებმეტი კითხვები. ვისაც კითხვები არ ებადება, მას პრობლემებიც არ აქვს და უპრობლემოდ მუშაობს. ეს უშიშროების თანამშრომლები, ვთქვათ, რა სტატუსით არიან იქ, ვთქვათ, გამგეობაში? ან ისინი არიან, მას ყველა ცნობს რაიონში, რომ ისინი თანამშრომლები არიან, როდესაც ძველ თანამშრომლებს ვეკითხებოდი, რომ ამის გამო დისკომფორტი არ ქონდათ, არა, იცით, მე მიჩეული ვარ, რომ ისინი თითქმის სულ აქ არიან წლების მანძილზე და როგორც ჩვენი თანამშრომლები ინფორმით ვიღებთ მას. ამიტომ ეს რაღაც ODR-ის ინსტიტუტის ეს არის გაგრძელება, ასე ვთქვათ, ხო? და ამას ემორჩილება ყველა პირველი პირიდან დაწყილი. ბუნებრივია, ეს პირველი პირიდან მოდის და არა ქვემო ეშალონობიდან. ეს მოდის პირველი პირიდან და ჯადოსნური სიტყვაა, რომ ზემოდან გვითხრეს, რა წერია კანონში, არავის არ აინტერესებს, მთავარია რა თქვეს ზემოთ. მე დღემდე არ ვიცი, ვინ არის ის ზემოთ და ხშირად ხუმრობდი ხოლმე, რომ გამოცხადება ჯერ არ მქონია და არაფერი უთქვიათ ზემოთ, ასე რომ აქ დოკუმენტს ხელს არ მოგიწერთ მეთქი. თუმცა ის, რომ არ ვაწერდი ამ დოკუმენტებს ხელს, შედეგი ის არის გეუბნებით, რომ მე არ მუშაობ და მუშაობს ის, ვინც უპრობლემოდ უწერთ მათ ამ დოკუმენტებს ხელს. დიდი მადლობა, ძალიან დასანანია ესეთი ძალიან ესეთი
საწყენ ისტორია საბოლოო ჯამში ზარალდება, რა თქმა უნდა, ხალხი, რომელთაც უნდა მიიღოთ ის სერვისები, რისთვისაც ბიუჯეტიდან ფული. Აქ არ არის მარტო ტენდერი, აქ არის ტენდერების შემდეგ მოდის, ანუ რაც არის ადგილობრივები ინერტული მასალა სოფლის პროგრამებს, რაზეც ყველაზე დიდი ფული ხარჯება, ეს არის ყველაზე სარფიანი პროექტი, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ინერტული მასალა, როდესაც უხეშად რო ვთქვათ, ხრეში შედის სოფლებში, მათი აღწერა რამდენი შევიდა, როგორ შევიდა, არ არის, არ ხდება. ამიტომ ეს არის პირდაპირ გათეთრებული ფული და უპრობლემოდ შეაქთ ახლობლებს, გამგეობის სამხობლებს. ჩვენ საუბრობდით გზაზე, რომელიც არ დასრულებულა. ამ შემთხვევაში ეს უშუალოდ ჩემი სოფლის გზაზეა საუბარი და ამიტომ კონკრეტულად ვიცი იქ რა ხდება. როდესაც დეპუტატი დავალებულია ახალგაზრდებისგან, მისი მხარდამჭერებისგან, ხდება იძულება, რომ ვაიძულებთ მეწარმეს, რომ დაასაქმოს თავისი აქტივისტები. ბუნებრივი აქტივისტები არ არის სპეციალისტი და მან არ იცის ბეტონის გზის გაკეთება, ამიტომ ვიღებთ იმ შედეგს, რა შედეგით ჩვენ ამ შემთხვევაში ჩემი გზის მიმართებაში მივიღეთ. მეორე მხრივ, უკვე მეწარმესგან დავალებულია დეპუტატი სოფლის, რომ მან დაუსაქმა ხალხი და ამიტომ აუცილებლად ჩაიბარებენ იმ გზის პროექტსაც. კეთილი გასაგები მთელი სქემა, ძალიან დიდი მადლობა. ანგარებისა თუ კორუფციის გარდა კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც მთავრობა ტენდერებში ფულს ხარჯავს, საქმე კი არ კეთდება, უცოდინრობა, რომელიც არ ვიცი ნაკლები ბოროტებაა თუ არა, რადგან შედეგად მაინც თან ადამიანები თანაბრად ზარალდებიან. გეთახმებია, კაკი, და ამისი ნათელი მაგალითი კასპის სოფელი წინარეხია, სადაც გამგეობამ 230,000 ლარის დახარჯა წყლის მიწოდების გაუმჯობესებაზე, შედეგად კი ხალხი საერთოდ წყლის გარეშე დატოვა და უკვე თვეებია წყალს იქ ვედროებით ეზიდებიან. Კასპის რაიონის სოფელ წინარეხის მოსახლეობა უკვე რამდენიმე თვეა პერმანენტულ აქციებს მართავს და მთავრობისგან წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. Трубებია მარტო ჩაყრილი, რაც გამოიყვანეს, ხანდახან აქვს წყალი, ხანდახან თუ მოდის, ისიც მოდის მღრია, რომელიც რო აი სარეცხში არ შეიძლება. თუ მოდის წყალი, მოდის ტალახი. არ დაილევა, არ სარეცხის ფინ ვარ გადა, არ დასალევოთ. სარეცხს გააჭუჭიანე, კი არ გაასუფთავებ იმის არ ეს წყალი მოდის. ადი და სათავე ნახეთ იქ იმი იქიდან ერთ 200-300 მეტრში შენობა ნაგებობა ააშენეს, რომელიც არ იყო მართებული. მაგათ არ ააშენეს საქეიფო ადგილები. საქეიფო ადგილები არის, იქ ცხვარს გაატყავებენ, იქ იმ ფაშვია, რამია იმას გადაიხრიან. აი იმ წყალს მე სოფელი შვამთ. წყალი საერთოდ მე ამ ზაფხულ არ მინახია, არც სარწყავი, არც დასალევი. სულ აქედან ვეზიდები, როდემდე შევძლებ ხო აქედან ბატონო მე წყალს? ყოველ დღიურად ნამდვილად. რა გავაკეთო, დიდი მანძილია აქედან იქედან. წყალი ცოდონი არა ვარ ჩვენ. რა თქმა უნდა, ის არ დაილევა, ტალახი მოდის თქო, ტალახი. არა, საერთოდ არ მოდის, მაგრამ კვირაში თუ მოდის 1 დღე და 2 საათი, 3 საათი, ხო? ის არაფერში გამოიყენება, საქონელი გასვლას ახლა მოდის შემდგომ. ხოდა ისე რომ დასალევათ, ხო? მოგვაქვს იმ თის წყალი მოგვაქვს 3 კილომეტრი ნახევარი, 4 კილომეტრი. სოფელ სასმელი წყალი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარე წლის დასაწყისიდან უნდა მიეღო. ამისთვის კასპის მუნიციპალიტეტმა გასულ წელს ორი ტენდერი ჩაატარა. ჯერ მის დაპროექტებაზე, შემდეგ კი ქსელის რეაბილიტაციაზე. პროექტი ერთიანობაში დაახლოებით 230,000 ლარი დაჯდა. თუმცა დღეს სოფელში წყლის პრობლემა მოგვარებული არ არის, რადგან წყალი ონკანში ან საერთოდ არ მოდის, ან თუ მოდის დაბინძურებული. სოფლის გამგებელი აცხადებს, რომ შეცდომა დამპროექტებელმა დაუშვა და მანვე უნდა გამოასწოროს. ვალდებულება დამპროექტებელზეა. იმიტომ რომ არასწორად შეადგინა, ასე ვთქვათ, უკვე ეს პროექტი. არ არის ეს პროექტი სწორად შესრულებული და ამიტომ ვერ იღებს სოფელი წყალს მაქსიმალურად. ამის მიზეზი სახელდება ის, რომ სათავე ნაგებობა არის არასწორად გაკეთებული და იბიდნება. გამგეობის პოზიციას არ იზიარებს სამოქალაქო მონიტორინგის ცენტრი, სადაც სოფლის წყალმომარაგების პროექტი დეტალურად შეისწავლეს. არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ წყლის პროექტის განხორციელებისას გამგეობამ კანონი არაერთხელ დაარღვია. მათ შორის არ მოითხოვა ექსპერტიზის დასკვნა ტენდერში გამარჯვებული კომპანიების მიერ შესრულებულ სამუშაოებზე. რეალურად თავად გამგეობამ მოითხოვა პროექტი არა ჯეროვნად და არა სრულყოფილად. ანუ როდესაც სამჯერ გაფორმდა მიღება ჩაბარების აქტი და სამჯერ მოეწერა ხელი ამ მიღება ჩაბარების აქტებს, არც ერთხელ არ მოითხოვეს ექსპერტიზის დასკვნები, რომელიც უნდა ჩატარებულიყო წყლის ხარისხზე, რომელიც უნდა ჩატარებულიყო ფარული სამუშაოების აქტებზე დაყრდნობით. ანუ რეალურად ეს მიღება ჩაბარების აქტები ისე მიიღეს და ისე გაეშვა პროექტი ექსპლუატაციაში, რომ ექსპერტიზის დასკვნები არ არსებობდა. ეს კი თავისთავად ხაზს უსვამს იმას, რომ არის ამავე სოფლის გამგეობის ძალიან დიდი წვლილი ამ პროექტის ეგრეთ წოდებულ ჩავარდნაში. დღემდე არ არსებობს დასკვნა, რამდენად შეესაბამება წყლის ხარისხის სასმელი წყლის ნორმებს. არასამთავრობო ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ ანტისანიტარიაა სათავე ნაგებობებში. ასევე სტანდარტების დარღვევით არის გაკეთებული საქლორატე რეზერვუარები.
Araperi ar gauketebia, tak heli ar. Marto da, gede, sormoza atlitriani, sacloro, romeli, armaut generia, egeti sistemi, egeti metodi, da cloro, ar arcebo, zedamica, zedamiani, romeli, mac sistemi, da cloro. Egari samuțian, slepci, gamușobuli, proiecti, ține sau cunis. Romeli, e psahureba, basenis, dezinfecția. Dar a halchis, mă sapsahure, halchis, s-a smetschas. Cam gebeliat, schadepstrom, sclis, harishit, ender și gamar jubul, companie sunt deși estaua. Unda și estaua, da, am proiecte, vreți să-mi sunt proiecte gageta. Am atunci și estaua, dar adgan, imat gilze, s-a smelit, ali unde gamă gulcona, dar a sarț gavi. Da, e sicne, boda, mati sucă, competența și de odorul, matuna gageta bine. Asta e rat cum au unde și stau lui Lieru, a cădea în risul dat pe bulio, mă gram, rugul ce zara și stau lui. Uităm ca lui Verga Modis. I se tira strong de Dalio Sofelma. Sclișia mutmeba, mizen și uț on la chatuala contractor ma companiem. Tum ce am istus pasuhi arawis mă uthovia. Dar ce au tvale sa girot, im elemente bișeste, dar am tum dinare. Monatul lui obții se vede cu atraionis al mamaragbașit, da, cu el am monat se mebi, cu iar se obs. Ca ertiene, cu asta de înșida, pirda pirichina și izle bagheba, cu el am monat se mebi, s-ar zgăra cine titul dinare, da, dinare scals. Sopeli s-a dat sa smelic clis reabilitație ze buget idan ora sotta tieta silariu, că dai harcea, cu la uț clodaris tarcenili. Cam geobași contractor companie, șet tome biscamus ore bastroven, tender și gamar jobulic im zadaris, ert tu ești clis problema muagoros, tu gam geoba buget idan, tamat abit ideu hutia taslars gamoukops. În dreptul său, barsul reclamă, și de gaz ganoagzopt, deci o obsesinit filisis, meriașit, badebin, sadat bolo, ortuie și asus dat, schrat, enderi, chatar, da, samus dat, chuidmet, șem tova și sa contractul tanhis, ormuz dat, idan, asprocent, am de camar jobulma, avansat, țin asta mi e. Deci obsesinit, sam sa hure, bidan, halki suc anunu, da, usam ar tot dat, hune bicrat, sa cum sa ca zara lepsta, da, dat, hune lepsta, sunt imediat, gomare, uba și actep, smat, verzi, romisa, halikodexi, icausta, verzi, sa sam ar tot sparda, gerat, acolo, duci.